შენ რა ვკრიფოთ ხალხი რა? ლაივის გაშვება ჩვენი ხელწერა არ არის მინდა წერა. ხო ისმის ბიჭო. რადიო. ხმის garaში ლაივის გაშვება ჩვენი. ხო ის გადავამოწმე. ხელწერა არ არის ბატონებო. დილამშვიდობის მოგესალმებით, თქვენ გირჩის აზრს უყურებთ და გაიგებთ საღაზრს. ქვეყანაში მიმდინარე მოვლენებზე რას ფიქრობთ? რას ვაპირებთ ჩვენ გავაკეთოთ და როგორ ვაფასებთ ამ ყველაფერს? დილამშვიდობის ახალ. დილამშვიდობის ცოტნე დილამშვიდობის. როგორ ხართ აბა კვირის ბოლოს პარასკევს რა განწყობაზე? კვირის დასაწყისივით განწყობაზე ვარ. კარგ განწყობაზე ვარ. კარგ განწყობაზე ხარ. კარგ განწყობაზე არ იქნება ხაზარაძე, იმიტომ რომ დღევანდელი დღე დაიწყო ნიუსით, რომლის თანახმადაც პროკურატურამ აღკვეთი ღონისძიების შეფარდებაზე სასამართლოს შუადღომლობით მიმართა. და შენ წერანაც აღნიშნე, რომ რაც ვეძიეთ, მაგრამ არ ვიცით პროკურატურა არ ამბობს არაფრიზიდებით რა სიტყვის ამ აღკვეთი ღონისძიებიდან. რა არის ეს აღკვეთი ღონისძიება? ამასთან დაკავშირებით onu ხაზარაძის თემა არის ყველაზე მნიშვნელოვანი თემა. ეს დღეებია გუშინ გააკეთა ქვეყანაში ყველა უცხოურმა საელჩომ, ვისაც აზრი მოეკითხება და ვისაც პატივს უნდა ვცემდეთ. პირველი ეს იყო ბრიტანეთის ელჩი, რომელმაც თქვა, რომ ამ საქმეს უნდა მიუდგეთ ძალიან კრიტიკულად, იმიტომ რომ ეს არის მნიშვნელოვანი ამბავი და ზოგადად ქვეყანაში მარცხაჯულების და პროკურატურის დამოუკიდებლობა არის გარანტი, რომ ქვეყანაში ინვესტიცია შემოვიდეს, რომ ქვეყანა განვითარდეს და დაუახლოვდეს დასავლეთს. ანალოგიური განცხადება გააკეთა ამერიკის შეერთებული შტატების ელჩმა, უბრალოდ მისი ნათქვამის ფორმა ბევრად კიდევ უფრო მეტად კაცრი იყო და მათ უფრო მეტად ეტყობოდათ, რომ ისინი აღშფოთებულები არიან ამ საკითხით. და მისი ნაბობდნენ, რომ ეს ანაკლიის პორტიო, ეს არის ამერიკული ინვესტიციის და თანამშრომლობის გარანტიის სამომავლოდ საქართველოსთან და პროდასალური კურსის ერთ-ერთი გარანტი სწორედ ეს საქმე არისო და ამიტომაც ხელისუფლება კაცრად გააფრთხილა, რომ ამ საქმის ყურადღებით მოეპყროს. და ანალოგიური განცხადება გააკეთა ევროკავშირის წარმომადგენელმა, რომელმაც ასევე ხაზარაძე ჯაფარიძის წინააღმდეგ გაწრული საქმის გამჭვირვალე წარმართვა მოითხოვა. მოკლედ გუშინ ყველა საერთაშორისო პარტნიორმა მსგავსი გაფრთხილება მოგცა და დღეს პროკურატურა სრულად დაუსაბუთებლად აკეთებს იმ განცხადებას, რომ აღკვეთ ღონისძიებას ითხოვს. როგორ ფიქრობთ, შუბლის ზარღვი აქვთ უკვე გამწყდა და რა ინტერესებთ გვევლინის და რეგიონს წარუდგინეს და შესაბამისად აღკვეთის ღონისძიება რაღაცა მოსაფიქრებელი იყო ისედაც, ანუ სანამ ელჩების განცხადებებს დაიწყებდნენ. ელჩების განცხადებამ განაპირობა ის, რომ აღკვეთის ღონისძიებას წარუადგენთო, მაგრამ რა აღკვეთის ღონისძიება არის, იმას არ ამბობენ ცოცხალი თავით. ეს გამოიწვია რეალურად ელჩების განცხადება. ჩემი აზრით, მე რასაც ვუყურებ ეს პროცესი დაემსგავსა ცნობილი მულტფილმ ტომის და ჯერის შესახებ. იმას დაემსგავსა ეს მთელი ეს საგა ხაზარაძისა და ივანიშვილის შესახებ. სადაც ზოგადად შინაარსიც კი არ ვიცით, იდეაში არც ერთი მხარე შინაარსს არ გვეუბნება. ხაზარაძეს იბარებენ პროკურატურაში, თითქოს არ არის შეშინებული და იძახის, რომ რავი მე გავაგრძელებ ბრძოლას და მაინც ავაშენებ და ასე შემდეგ. მაგრამ იმის ნაცვლად, რომ ეგეთი სიტუაცია და ეთერებიდან არ ჩამოდიოდე რეალურად უხსნიდე ხალხს ვისი მხარდაჭერის იმედადაც ხარ, პროკურატურის და სასამართლოს მხარდაჭერის იმედად ხო არა ხარ. ხაზარაძე არის ამ შემთხვევაში ძირითადად როგორც ჩანს უცხოელი პარტნიორების იმედად და ქვეყნის შიდა მოსახლეობის იმედად ხო, სხვა მე არ არსებობს და ასე დროს ეს დაკარგვა პოლიტიკაში შემოსვლაც ხო მაგას ნიშნავს. პოლიტიკაში შემოსვლაც მაგას ნიშნავს, ხადია და ძალიან უცნაურია ის, რომ ადამიანებს გვიწევს მარჩიელობა, იმ ხალხსაც ვისაც დაცვა უნდა, ხაზარაძეს უწევს მარჩიელობა, რა უნდა ხაზარაძეს ერთი, რა უნდა მისგან ბიძინა ივანიშვილს, როგორ განვითარდება მოვლენები და საერთოდ არც ერთი მხარე ამას ნათელს არ ფენს. ნათელს ფენს ბიძინა იმით, რომ პროკურატურაში იბარებს და ბრალს წარუდგენს და ასე შემდეგ, მაგრამ ბოლომდე ისიც არ მიდის, ანუ რა ნათელის მოფენაზე ახლა საუბარი, როცა აღკვეთის ღონისძიებასაც კი არ გვეუბნებიან, რა სიტყვის პროკურატურა ამ კაცისგან. აი ესეც საგიჟეთში ვარ ზოგადად ახლა ამ წუთის მოცემულობით და
მე მგონია რომ ეს არის ჩვეულებრივი პოლიტიკური ვაჭრობის მომენტი ამ წუთის განმავლობაში. ამ წუთასაც ამ აღკვეთის ღონისძიების ართქმაც, ხაზარაძისგანაც ეთერებიდან დამალვაც და ზოგადად ის რომ რაღაცა არავინ არ გვეუბნება რა იწვევს ამ კონფლიქტებს, ნიშნავს იმას, რომ ჩვეულებრივი ვაჭრობა მიმდინარეობს რაღაცა ფორმით. მე მრჩება შთაბეჭდილება, რომ ხაზარაძე ცდილობს, რომ რაღაცნაირად ბოლომდე ხიდები არ დაწვას ბიძინა ივანიშვილთან, რაღაცნაირად ეცადოს მასთან დიალოგს და ბიძინა ივანიშვილი მას თავს არიდებს, ან რაღაც ელოდება უფრო სარფიან შეთავაზებას ბატონ ხაზარაძისგან. აი ესეთი პროცესი მგონია გარედან ასეთ ამას ტოვებს ეს. და ჩემი აზრით, რაც უფრო დიდი ხანს გაგრძელდება ეს გაურკვევლობა და რაც უფრო დიდ ხანს არ იტყვის ხაზარაძე ზოგადად რატო ებრძვიან მას, რატო ერჩენ არ გახსნის კარტებს, მოდი ესე ვთქვათ. მით უფრო მეტად წააგებს, იმიტომ რომ დობა ხო ადამიანებს მაშინ უჩნდებათ შენი, როდესაც შენ ამბობ ზუსტად, ანუ შენ ამბობ, რომ მე ბრძოლას ვიწყებ, ან მე ბრძოლას არ ვიწყებ, ან რაღაცას ითხოვ, ანუ დანარჩენ შემთხვევაში ეს გასაგებია როგორი ტონალობაც არ უნდა გქონდეს, არ გამოიყურები თავდაჯერებულად და ანუ არათავდაჯერებული ხალხს ადამიანები არ ირჩევენ, ანუ თუ შენგან ძალას ვერ გზნობენ, თუ გზნობენ იმის რომ შენ გეშინია და ისე აკეთებ ამას, ანუ რაღაცნაირი ის კი არ არის, რა ქვია, შენი სტრატეგიის ნაწილი კი არ არის, რომ თუნდაც მეორე ნომრად ითამაშო რა, ანუ არამედ რაღაც პანიკურად აკეთებ ამას და შენ თვითონაც არ გააზრებული რა პროცესში ხარ, ეს კიდევ უფრო მეტად გასუსტებს. ამიტომ რა ვიცი, მე ვფიქრობ, რომ ეს დიდი ხანი ვერ გაგრძელდება და ჩემი აზრით დროზე არის სათქმელი ან ერთი მხრიდან, ან მეორე მხრიდან. თუ ყოველ შემთხვევაში რაც უფრო მეტად დააგვიანებს ხაზარაძე ღია საუბარს და რაც უფრო მეტხანს გააგრძელებს ვაჭრობას, რომელსაც შედეგი არ მოყვა, ხა თუ შედეგი მოყვა და შენთვის ეს შედეგი სანდოა, მაშინ ოკეი, შენ არ ჭირდება არც იმისი, არც ამის ხარდაჭერა, შეუძლებლად ისევ ბიზნესთან ლაგდები, მაგრამ რაც უფრო დიდხანს არ აკეთებ ამას და თან არ იძლევი მკაფიო სიგნალებს, ადამიანებს შეებას თავეჭლება, რომ შენი ნდობა საბოლოო ჯამში არ შეიძლება, იმიტომ რომ რავი, ახლა შენ როცა მოუნდება ბიზნესს, რომ დაგელაპარაკოს და გევაჭროს, შენ ვაჭრობაზე მიყვები, ხო? ამიტომ ვფიქრობ, რომ გასაგებია, რომ პროკურატურა აგებს ამ წუთას თამაშს უცხოელი პარტნიორებიდან გამომდინარე, აგებს იმით, რომ ძალიან უსამართლოა ის, რასაც აკეთებენ სიტყვაზე ხაზარაძის მიმართ, მაგრამ ხაზარაძეს აგებს გაურკვევლობით, როდესაც ის გულწრფელად არ ელაპარაკება იმ ხალხს, ვის იმედიც უნდა ქონდეს, ქართველ ხალხს. გულწრფელად შეიძლება ელაპარაკება უცხოელებს. მაგრამ მე საბოლოო ჯამში არ მჯერა, რომ უცხოელები შეძლებენ აქ გარანტირებულად დაცვას, ანუ რეალურად აქაურმა ხალხმა უნდა დაგიცვას. მე ამის იმჯერა ზოგადად თავის დროზე ბიძინა ივანიშვილი უცხოელებს არ დაუცვიათ, ჩემი აზრით, ის შეიძლება ყოფილიყო თანმდევი შედეგი, რომ ის უცხოელები იციცავდნენ, მაგრამ ძირითადად აქ ხდებოდა დაცვა, ანუ მას რომ მოქალაქეობა დაუბრუნდეს პოლიტიკურ პროცესში მიიღო მონაწილეობა, ის თვითონ მისი გადაწყვეტილება იყო, ის ეგრევე აჩვენებდა, რომ მან გადაწყვიტა ებრძოლა, ანუ გადაწყვიტა არ შეშინებოდა და რავი, რაღაცა შიშში ცხოვრებაზე თავი დაენებებინა რა, როდესაც რაღაც საფრთხები მის ირგვლივ არსებობდა და ჩემი აზრით იგივე გამოცდილების გაზიარება მოუწევს ბატონ ხაზარაძეს, თუ არა და დაჩაგრავენ. ხო, შენც ესე ფიქრობ, რომ თქვა ამ ნაწილში საერთაშორისო მხარდაჭერა ვერ იქნება უბრალოდ ხაზარაძესთვის საკმარისი, გაცილებით მეტია გასაკეთებელი მაჯორის საკუთარი სიმართლის დასაცავად და შეიცვალო ზოგადად ქმედების ფორმა და მათ შორის ჩვენს ქვეყნის შიგნით უფრო მეტი პასუხისმგებლობა გვაქვს, ვიდრე შეიძლება საერთაშორისო. იაგოს რაც იაგომ თქვა მაგას ყველაფერს ვეთანხმები, უბრალოდ ახლა დამატებას თუ შევძლებ რაღაცას და მე მგონია რომ აი ასპექტი რო დავამატოს საერთაშორისო მხარდაჭერის და იმ განცხადებების, რომელიც თქვა TBC ბანკთან მიმართებაში გაკეთდა, ხა ვკითხულობდი საერთაშორისო საფინანსო კორპორაციის განცხადებასაც რა და თვითონ ანუ ამ ინსტიტუტების როლი რა არის ზოგადად, ხო, ანუ თვითონ როგორ წარმოუდგენიათ ყოველ შემთხვევაში, ხო, მე შეიძლება რაღაც მინდოდეს ან მოგწონდეს ან არ მოგწონდეს, მაგრამ ეს თვითონ ინსტიტუტები როლს ხედავენ, რომ რაღაცა, ანუ კი არ შევიდნენ რაღაც რეალური საქმის გარკვეულში, არამედ ზოგადად რა, ანუ რასაც ხედავენ, იმ ფარგლებში, აი ბოლო ფრაზა რო წაგიკითხო, გასაგები გახდება რა, რასაც საუბრობ. ჩვენთვის მნიშვნელოვანი საბანკო სექტორის და მნიშვნელოვანი ეკონომიკის სხვა სექტორების განვითარებისათვის და ჩვენი მიზანია განვაგრძოთ ფინანსური სექტორის განვითარების და ბიზნესისთვის ფინანსებზე ხელმისაწვდომობის ხელშეწყობა. ანუ ესენი უყურებენ, რომ თუ მაგალითად ქვეყანაში რომელიმე
ინსტიტუტი, თქვა ამ შემთხვევაში საბანკო ინსტიტუტი ზიანდება, ეს გავლენას ახდენს მთლიანად ქვეყნის ეკონომიკაზე და ვინაიდან ისინი ჩვენი მეგობრები არიან, ისინი უყურებენ არა რაღაც კონკრეტულ დანაშაულს, თქვა ერთი ადამიანის მიმართ რა, არამედ უყურებენ როგორც ქვეყნისთვის მიყენებულ ზიანს. იგივე ანაკლიის სპორტიც, თქვა რომელიც ანაკლიის სპორტი თქვა დასავლეთისთვის რატოა ხო მნიშვნელოვანი. დასავლეთისთვის თომარ ის მნიშვნელოვანი, რომ საქართველოს რომ გახდეს მათთვის მნიშვნელოვანი და საინტერესო, ეს ხდება არა მარტო პოლიტიკური რაღაც მე თქვენ მომწონ ხართ ამის თქმით, არამედ კეთდება ეკონომიკური ინტერესებით, რომელიც ბევრად უფრო კაფიო და ისეთი მყარი გარანტია ღირებულებების მქონე დასავლეთისთვის, რომ საქართველოს ერთ ჩვენ ღატაკი საქართველოს ერთ ჩვენი ერთ დღეს არ მოტრიალდება და იმის გამო რომ ვიღაცა კარტოფილს დაურიგებს ან რაღაცას მოხდება შეცვლის საგარეო კურსს. ანუ დასავლეთს აწყობს, რომ ზოგადად ჩვენი ქვეყანა იყოს უფრო განვითარებული, უფრო ეკონომიკურად რაღაცა დივერსიფიცირებული, რა თქმა უნდა, მათი ინტერესები აქ იყოს, ხო? ანუ ისინი ამ თვალსაზრისით აკეთებენ ამ განცხადებებს, მე როგორც გრძნობ, არა ისე რომ მოდი ახლა ზუსტად გავარკვიოთ ესენი რომელ დანაშაულს ჩადიან რომელიღაც კონკრეტული პირის მიმართ, არამედ ამათი ეს დაულაგებელი პოლიტიკური ინსტიტუტები, რომელიც ახერხებენ რომ კონკრეტულ შემთხვევაში ხანთიბისის მიმართ მოხდეს ესეთი რაღაცა ხან სხვა მოკლედ რაღაცა დანაშაულებები, ისინი კი არ გითითებენ რომ შენ ახლა აქ დანაშაულს ჩადიხარ, არამედ გეუბნებიან რომ ის შენ რასაც აკეთებ ზოგადად შედეგების თვალსაზრისით გამოიწვევს ამას რა. ანუ ისინი შედეგებიდან გველაპარაკებიან რაღაც თვალსაზრისით და გეუბნებიან რომ თქვენ არ გაწყობთ ხალხო. და სინამდვილეში ისინიც ელაპარაკებიან ამას მთავრობას. ანუ ისინი არ ელაპარაკებიან ამას ქართველ ხალხს როგორც ამომრჩეველს ან რაღაც. ისინი ელაპარაკებიან მთავრობას ეუბნებიან. თქვენ ხომ იცით რომ თქვენ ჩვენი მხარდაჭერის გარეშე რუსეთის წინაშე ხართ დაუცველები, ხო? და თუ თქვენ რუსეთის წინაშე დაცულად გინდათ იგრძნოთ თავი, მაშინ ისეთ რამეებს ნუ გააკეთებთ, რომელიც ჩვენ აღარ მოგწონს მორალურ უფლებას, რომ თქვენ დაგიცვათ ან ზოგადად თქვენს გვერდზე დავდგით. ეს არის ამ ელჩების და ზოგადად საერთაშორისო ორგანიზაციების დამოკიდებულება და ასპექტი რო გვესმოდეს რა და რატო არა რაღაც იაგორო იძახის რომ ისინი ვერ დაიცავენო. ისინი ანუ მათ აქვთ როლი თავგასულობის რაღაცნაირად ნიშანი რომ მოგცენ რა რომ მოიცა ეს თუ გააგრძელებ იცოდე ჩემს თანადგომას დაკარგავ რა. ანუ ამას ესენი ელაპარაკებენ ამ ტექსტებით მთავრობას. ანუ ეუბნებიან ეს რაღაც და ხა ეს გამოიღებს თუ არ გამოიღებს შედეგს შეიძლება რაღაც მომენტში გამოიღოს შედეგი თუ ივანიშვილმა ეს საფრთხეთ ჩათვალა ან თუ მაგალითად იმას უფრო მეტ საფრთხედ მიაჩნია რომ 2020 წლის არჩევნებზე შეიძლება ხაზარაძემ რამეს მისი გეგმები შეცვალოს ან შეუშალოს მისი გეგმების განხორციელებას ხო შეიძლება დაიკიდოს ეს საერთაშორისო რეაქციები და მაინც გააგრძელოს თავისი მიზნის შესრულება ხაზარაძის დაკაჩავებით ხო ანუ ეს მიზანი კიდე რა არის კაცმა არ იცის იმიტომ რომ ჩვენ უბრალოდ არ ვფლობთ სიტუაციას ბოლომდე წინა მაგალითად გუშინ ლაპარაკობთ იგივე თემაზე და შეიძლება იყოს მიზანი არა მარტო კონკრეტული ხაზარაძე არამედ მთელი ბიზნეს სექტორისთვის თქვა რომ თქვენ გიჟები ხო არა ხართ კი მოვიფიქრე მე ახლა პროპორციული არჩევნები 2020 წლისთვის უბარიეროთ მაგრამ ეს იმას კი არ ნიშნავს რომ თქვენ ახლა დადგეთ და მე კონკურენტები დამიფინანსოთ ხო ანუ შეიძლება მე თვითონ გახდეთ ჩემი კონკურენტები ხო ან თქვენ თვითონ გახდეთ ჩემი კონკურენტები შვიდად ჭკვიანად იყავით ხო ანუ აი ესეთი არჩევანებია და ვინაიდან ჩვენ არ ვზივართ იმ ოთახში და ჩვენ არ ვიცნობთ იმ ადამიანის საფუძვლებს რომლებიც მათ შორის აი რა წარმოდგენები აქვთ სამყაროზე რა წარმოდგენები აქვთ რაღაცა კონკრეტულ რაღაც საშიშროებაზე საფრთხეზე და ასე შემდეგ და ამ საფრთხეებით იღებენ გადაწყვეტილებას ჩვენ შეგვიძლია მხოლოდ ესეთი ზოგადი წარმოდგენა შევაქმნევინოთ ჩვენს მაყურებელს ბესელიამ გააკეთა განცხადება რომ ზოგადად ანაკლიის პროექტზე ნეგატიურად საუბარიოდა მათ შორის ხაზარაძეზე იმ ცნობილ შეხვედრაზე უნისეფის კრიტიკად რომ მოკვიდეს ჩვენ რო გამოვიდნენ შეხვედრაზე იქ იყო საუბარიო და მაშინადვე მეორე დღესვე დაიწყო უკეო ამ საქმეზე დაინტერესებაო ანუ ეს ამბავი გამოგვიტა რომ იმ შეხვედრაზე მათ შორის კვირიკაშვილთან ჩხუბის თემაც მათ შორის ხაზარაძეს და ანაკლიის სპორტი იყო და აქ აი სამბრაზდები ხომ ანუ თალაკვაძე რო ეხარო ყავს პარლამენტის თავმჯდომარედ როგორ უპრინციპე რო გამოვიდა ყველამ რო ვიცოდით რომ სხვა რამეზე ლაპარაკი პოლიტიკოს ამაზე ცხადად რა შეიძლება მოთხოვო რომ პირწმინდად იტყუები ანუ კი შენ კი არ იტყუები რაღაც კონკრეტული იდეოლოგიურ ან რაღაც რთულ საკითხებში ანუ კი არ სოფისტო ანუ გამოხედი და გითხარი რომ ვილაპარაკე იუნისეფზე მეორე დღეს პრემიერი დგება და ყველამ ვიცით ელმა ირმა რომ ვიღაც პოლიტიკოსების სახეები მზად არიან თეთრზე გითხრან შავი იმიტომ რომ როგორც ასეთ მათი პროფესია მათი საქმე ეს მოსვლა კი ანუ ეგ ხო ადამიანურად ეს ირიბი ინდიკატორია იმის შესამჩნევად
როგორი გახრწნილია პოლიტიკური სპექტრი, რომელსაც ფიზიკურად არ შეუძლია საუბრის შინაარსიც კი გამოიტანოს გარეთ ისე როგორც ეს საუბარი შედგა და ვითომ ადამიანებს ხო რაღაც თანამდებობა სტატუსს და ასე შემდეგ ანიჭებს, რომელიც რაღაც თვალსაზრისით პასუხისმგებლობასაც გულისხმობს და გულისხმობს იმას, რომ სერიოზულ ადამიანად ჩაქთვალონ, ხო? მაშინ მოიჭრეს თავი, ხა შენ რასაც იხსენებ, ხო ეს არის სუფთა ადამიანური თავის მოჭრა, ის შერცხვენა, რომ შენ მზად ხარ, რასაც გეტყვენ, რაც არ უნდა სისულელეც ჩანდეს, ხო გრძნობა, ის სისულელე რომც არ იყოს და მართლა ეგრე რო ყოფილიყო, ხო უნდა ეგრძნოთ სუფთა ადამიანურად, რომ ამის დაჯერება რთული იქნებოდა, თუ ბევრად უფრო რაღაცა საფუძვლიანად არ აგვიხსნიდნენ. მე მას რაც მოყვა, ხო მაინც ნათელი გახდა, რომ საბოლოო ჯამში ანაკლის პროექტი TBC კვირიკაშვილის მეგობრობის რაღაცა სამკუთხედის გამო უცბად UNICEF-მა აღმოაჩინა თურმე, რომ ღასიღარიბე გაიზარდა და კვირიკაშვილი ამაზე არის ერთპიროვნულად პასუხისმგებელი ადამიანი ამ ქვეყანაში. მეორე თემა იყო ოქრუაშვილი, ოქრუაშვილის დააპატიმრეს და ოქრუაშვილის წინააღმდეგ არის სახელმწიფო გადატრიალების ცდილობას ედავებიან, მასთან ერთად აქციაში მონაწილე კიდევ სხვა 4 პირი იქნა დაკავებული. ოქრუაშვილი ამ დღეების დამკვირის ერთ-ერთი რაღაც გამორჩეული ფიგურა არის, ამანდანმა დაიწყო საუბარი ყველაფერზე. გამოდის ყვება და რაღაც განწყობა შეიქმნა, რომ ან დაიჭიროთ, ან ესე როგორ გაგრძელდება პროცესები და ამ ნაწილში დავინახეთ, რომ ოქრუაშვილი იქნა დაჭერილი. სხვადასხვა მაგაზე მინდა არ ვიცი გაქვთ თუ არა შემდეგი ნიუსი. ოქრუაშვილი აი ძალიან კარგად საჩვენებელი მაგალითია, მიუხედავად იმისა, ეს ადამიანი რას ამბობს მართალს და რას ამბობს ტყუილს, მაგრამ აი მაგალითად მე რომ გრიგოლიასთან თქვათ მისი ინტერვიუ ნახე, ეს იყო რაღაცნაირად სააშკაროზე გამოტანა იმ სახელმწიფო ეს ძალიან ინტერვიუზეა. ხო, ეხლა რამოდენიმე დაჭერამდე რაც ქონდა, დაჭერამდე ინტერვიუზე ინგა გრიგოლიასთან, სადაც ყვებოდა როგორც საკუთარ საქმიანობას ვარდების რევოლუციის პერიოდში, მერე ვარდების რევოლუციის მთავრობაში, მერე ვარდების რევოლუციის მთავრობის დროს დაჭერის დროს, მერე ამ ვარდების რევოლუციის მთავრობის წინააღმდეგ საკუთარ ასე ვთქვათ ცევას, რასაც ყვებოდა, როგორ ედო ვთქვათ მილიონები უპატრონოთ ასე ვთქვათ ქეშად კაბინეტში და რავი როგორი პატიოსანი კაცია რომ ეს მილიონებს ხელი არ მოკიდა რომელიც ბიზნეს მიცემული იყო და ყველაფერი მოკლედ რასაც ყვებოდა რა მნიშვნელობა არ აქვს მეთქი იმას მართლა რომელი იყო აქედან სიმართლე რაღაცა სიმართლე იქნებოდა ცხადია და რაღაცა მოგონილი იქნებოდა და გადარეული და ამ გადარეულს გარჩევა და რა თქმა უნდა შეუძლებელი მგონია მაგრამ გადმოსცა აი ეს ემოცია რომელიც მე წარმომიდგენია რომ როგორ შეიძლება მთავრობაში ყოფილიყო ესეთი გენერალური პროკურორი, ესეთი თავდაცვის მინისტრი, ეკონომიკის მინისტრი და ასე შემდეგ. ანუ მოკლედ ლამის პირველი კაცი ქვეყანაში, მიშას რაღაც ხელისუფლების რაღაც პერიოდში, რომელიც ასე ფუნქციონირებდა, ასე ცხოვრობდა, ასე მუშაობდა და მის გარშემო ხო ხალხი იყო, ჯგუფი იყო რა, ადამიანები, რომელსაც ეს ჩვეულებრივად იცოდნენ, რომ ეს კაცი ასე მოძრაობს ცხოვრებაში. ასე იქცევა და ვითომაც არაფერი რა და აი ხშირად როცა წინა ხელისუფლების დროს რაღაცა პრობლემებზე ვლაპარაკობთ ხოლმე და აი არავინ რო ღრმად აი როგორც ისტორიას გვინდა რომ თქვა ვიცოდეთ 90-იანებში ხო დადგება მომენტი როდესაც მოგვინდება ვიცოდეთ როგორ იმართებოდა საქართველო 2000 რაღაცა 2007 თუ 8 წლებში აღარ მახსოვს ზუსტად როდის იყო ეს ადამიანი მინისტრი 2006-ში გაუშვეს ხო როცა ეს ადამიანი იყო რა როცა შესაძლებელი იყო ამ სტილით ზოგადად მართვა ანუ როდესაც ბიძინა ივანიშვილი ხელისუფლებას ისე მაგალითად მე ისე ვიღებდი თურმე როგორც თქვა იმ პერიოდში ჩინოვნიკი ხელფას თქვა რომელიც არ ვიცოდი საიდან მოდოდა იძახდნენ რომ სოროსი აფინანსებდა თუ რაღაც ხო ანუ აი ესეთი გაუგებარი ქვეყანა რო ქონდა რომელშიც მე ეს კაცი გამოდის და იძახის რომ თქვენ რო იცოდეთო პოლიტიკა როგორ კეთდება ეს როგორც სოსის რო შეადარა სოსისი რო იცოდეთო როგორ კეთდება არასოდეს არ შეჭამდითო რა ანუ თორემ ეგეთი პოლიტიკა რო არის თურმე რეალური პოლიტიკა და ხალხი ამას ხო სინამდვილეში ხვდებოდა იმიტომაც არ დადის არჩევნებზე ანუ რეალურად ხო ეს რაღაცნაირად სკეპტიციზმი რა ანუ თავარი სიმართლე მე მგონი ოქრუაშვილია თვითონ ანუ მე ესეთი განცდა მაქვს რომ აი ოქრუაშვილია სიმართლე ის კერენ თუჩი რას ლაპარაკობს და იმის ნალაპარაკებიდან რა არის სიმართლე და რა არის ტყუილი ანუ ესეთი ტიპი ყავდა რა ხელისუფლების მეორე პირად წლების განმავლობაში და ამ მეორე პირის არსებობა იმ ხელისუფლებისთვის იყო ბუნებრივი
ანუ ხო როგორი იყო სისტემა, სადაც მერიტოკრატია, ანუ ამ ადამიანმა შეძლო და დაწინაურდა, იყო ერთ-ერთი პირამიდის თავში. ამ თვისებებით, ანუ რაღაცნაირად მიათრევდა, მათ შორის თქვათ ის პოლიტიკური რიტორიკა, თქვათ როგორ დავიბრუნებდით რაღაცა მაშინ რაღაც ტერიტორიას, კაი რო კუნთებით რო დავბრბოდით, რო ვარდებოდით რაღაცა ბორდელებში, რო ვაფეთქებდით გზებს. 1000 რაღაცებს რო ვაკეთებდით, ხო ვიცით რომ ეს კაცი იყო რა. იაგო, შე როგორ შეაფასებ ზოგადად ეხა ოქრუაშვილის წინააღმდეგ ამ საქმეს, ზოგადად ამ ფიგურას როგორ ხედავ დღეს? ან რა შინაარსიდებს ხა ამ ადამიანის დაპატიმრებაში, როგორ? ნუ აი, იცი როგორი ამბავია, ოქრუაშვილი მიუხედავად იმისა, ის როგორი არის და ის არ არის ჩემთვის არასოდეს არ ყოფილა ოქრუაშვილი ოდნავ სიმპათიური ადამიანიც კი ჩემი გემოვნებისთვის. აი თუ ვინმე იყო რომელიც ჩემთვის გამორიცხულია ამასთან არასოდეს არანაირ ურთიერთობას არ დავიჭერ, ეგეთი იყო ოქრუაშვილი, მაგრამ ორივე ხელისუფლებამ მოახდინა რომ პოლიტიკური მოტივით ჩასვა ციხეში. წინა ხელისუფლებამ ზუსტად ეგრე, როცა იმას კი არ ნიშნავს რომ ოქრუაშვილი ან მაშინ ან ახლა დასაჭერი არ იყო. ოქრუაშვილი ისე დაიჭირეს და ისეთი ფორმებით, რომ გასაგები იყო რომ მას არ დაიჭერდნენ რო არა მისი პოლიტიკური აქტიურობა. შესაბამისად პოლიტიკური პატიმრის სტანდარტიც ეგ არის, სხვა არაფერი. ოქრუაშვილი 2007 წელს დაიჭირეს, რა ვიცი, ამ დროს გადაყენებული იყო თანამდებობიდან კაიხნის თუ 2007 წელი იყო, ხო? იმიტომ რომ გააქტიურდა 2007 წლის აქციებზე და დაიჭირეს მანამდე არსებულ ტენდერებზე და რაღაცებზე, რომელიც შეიძლება მართალი ყოფილიყო და შეიძლება მართლა იპარავდა ფულს სიტყვაზე. არხლაც, ხო, აი რა ვიცი, ოქრუაშვილი შეიძლება მილიონ რამეს დაიჭიროს სრჩუნებიდან დაწყებული რაღაცაზე, მაგრამ დაიჭირეს რაღაც თითქოს ქვეყანას ატრიალებდა 20 ივნისს. და 20 ივნისს ვინც ამ მუხლე დაიჭირეს, ისინი ყველა პოლიტპატიმრები არიან, ზოგადად. ანუ ის არაფერ შუაში არ არის არც ერთი მათგანი, არ ქვეყნის გადატრიალებასთან, არც არაფერთან იდეაში. და ეს ხო ჩვეულებრივი ისტერიკაა მოწყობილი იმის გამო, რომ რაღაც აქცია დაიშალოს რუსთაველის წინ და ხო გასაგები იყო აქცია რომ დაშლილიყო მეორე მესამე დღეს არავის არ დაიჭერდნენ. ზოგადად იმის გამო რომ ასეთ პრობლემა შეიქმნა, ესე მოხდა და მე ზოგადად არ მინდა პოლიტპატიმრის სტატუსი ყოველთვის იყოს საპატიო. ზოგადად იყო საპატიო სტატუსი, აი ახლა ჯაბაიოსელიანის წიგნს ვკითხულობ და ჯაბაიოსელიანი ამბობს რომ მე სუმინდოდა რომ პოლიტპატიმრის სტატუსი დავეჭირე ვინმესო. რატო? ნუ კარგი პონტი იყო რა, ანუ ბანდიტს ეგრევე ჩამოირიცხავდა ყველაფერზე და იქნებოდა პოლიტპატიმარი და ნუ აი ოქრუაშვილს ეს ნამუსწმენდას წვენს ახლა ეს პროცესი რეალურად რომ კაცი ორივე პირველიც და მეორეც ზოგადად ოქრუაშვილი ბევრად სუსტი იქნებოდა ამის გარეშე და ჩემს კონკურენტს აძლიერებენ თან კონკურენტს რომელიც აი არაფერში არ ჯდება საერთოდ და რომელიც რა ვიცი აი ეგეთი ხალხი მე საერთოდ არ მინდა რომ პოლიტიკაში იყვნენ თუ ჩვენ გვექნება ნორმალური პოლიტიკა ესეთი ხალხი პოლიტიკაში არ უნდა იყვნენ ოღონდ არ უნდა იყვნენ ამიტომ რომ ციხეში ისვამენ მათ არამედ იმის გამო რომ არასოდეს ხალხს არ უნდა დაჭირდეს ესეთი ხალხი და ნუ ახლა ვიღაცებს სიბრალული შეიძლება აღუძრას ამ პროცესმა რომ კაცი პოლიტპატიმარია რაღაცა შეიძლება სისრულიეს ლაპარაკობდა მაგრამ რის გზამოს რასაც ლაპარაკობს იმის გამო დაიჭირეს ხო ფაქტია ხელისუფლებას ეშინია მისი და მნიშვნელობა მე არ მგონია რომ ხელისუფლებას ეშინია არა ესე ჩანს ოდესაც ადამიანს პოლიტიკაში დაპატიმრებ მე მგონია რომ ზოგადად როგორც მოდი ჭკუა გასწავლო და კიდე სხვები ვინც არიან იმას ჭკუა ვასწავლო მეთოდი უფრო მგონია ესაც აკეთებენ რაღაც შეურაცხყოფა რომელზეც თქვა რეაგირება ნუ რაღაც როგორ შეიძლება ასე ლაპარაკობდეს კაცი? ხო, ანუ ძველ ბიჭურად პასუხობენ სისტემის დახმარებით. აი ეს არის სულ. ჩემი აზრით თავს ბევრად უფრო მეტად იბანძებს ეს პროკურატურაც, ეს ხელისუფლებაც, ვიდრე ოქრუაშვილი ახლა ციხეში ყოფ. ოქრუაშვილი გარეთ უფრო იბანძებდა თავს. რომ მიეშვათ ოქრუაშვილი ბოლო რამდენი სიტყვა ხო, ბოლო პერიოდის განმავლობაში ოქრუაშვილმა საკუთარ თავს რაც უქნა. იმაზე მეტი რანაირად შეიძლება ვინმეს ან პატიმრობით ან რაღაცით უქნა. და ახლა ამას რო იჭერ, ხო, აი ძალიან არასამართლიანია და ეს არასამართლიანობა ჩანს. და არასამართლიანობა ყველას მიმართ არასამართლიანობა გინდა ოქრუაშვილი იყოს ეს და გინდა რა ვიცი ვინც გინდა ის მნიშვნელობა საერთოდ არ აქვს ამიტომ არის აი როცა ვიძახი რომ უგუნური პოლიტიკა ტარდება ქვეყანაში ეს არის უგუნური პოლიტიკა რომ ოქრუაშვილი შეიძლება ვიღაცამ ჩაგრულად და იმათ გამოიყვანოს და ანუ შეიძლება იძულებული გახდეს პოლიტიკური სპექტრი რომ სოლიდარობა გამოუცხადოს პოლიტპატიმარ ირაკლი ოქრუაშვილს ხო ვუცხადებთ ანუ გამოდის რომ ვუცხადებთ რა ანუ რეალურად მართლა ანუ ესეთ ადამიანს, რადგან თქვა თავის მონაყოლზე თქვი რა, რაც თქვი, ანუ იმის გამო რომ აი ესეთ იმაზეა საქმეზე არის დაჭერილი, გამოდის რომ დამნაშავე არ არის. დამნაშავე საერთოდ არ არის ეს კაცი. მახლა მაჩალიკაშვილმა პარლამენტის წინ კარავის გაშალა, ცადა, შემდეგ პოლიციამ დაუშალა.
იმ არგუმენტით, რომ იქ იგეგმება სარეაბილიტაციო ღონისძიებები, შემდეგ თბილისის მერია გამოვიდა და მან თქვა, რომ არ იგეგმება და ტყუილია, მოკლედ ერთმა ინსტიტუტმა თქვა, რომ აქ რეაბილიტაციას გეგმავს მერიამ, მეორემ თქვა, რომ ტყუილია და ეს არ იგეგმებოდა და შემდეგ ამ კაცს აქციის დახმარებით, ყოველდღე რო აქცია ემართება, მათ მოახერხეს და კარავი ისევ დადგეს. მოკლედ მაჩალიკაშვილის არ ვიცი ხო ეს რა ნაბიჯია, როგორი დაბიო ნაბიჯია, რომ ადამიანს 450 დღე დაახლოებით აპროტესტებს ის, რომ მის შვილის გარდაცვალებაზე არ არის საქმე, ანუ საქმე არ მიდის სწორად. სამართალს ეძებს, მე სხვა არაფერს. სამართალს ეძებს ადამიანი, როდესაც სამართალმა მას უსამართლობამ ყველაზე დიდი რამ წაართვა, ხო, შვილი და ამის პროტესტის გამო ადამიანი კარავში ცხოვრობს. ზის იქ და პოლიცია ესე რაღაც უცნაურ ტყუილით გამოდის, როგორ უნდა ავყაროთ აქ ქვაფერნილი და მოვახდინოთ რემონტი, რო არ მოხდებოდა ეს რეაბილიტაცია რასაპირებდა. და მე ამას დაგმონ ორ ინსტიტუტ შორის ესეთი დისბალანსი მოხდა, ანუ აზრთა სხვადასხვაობა. კარგია, მე მომწონს ზოგადად ხომ ახლა მე არ ვიცი მიზეზები, თქვა რა იწვევს ხოლმე შეუთანხმებლობას სისტემის შიგნით, მაგრამ ეგ აჩვენებს ხოლმე სისტემა ერორია რა. მნიშვნელობა არ აქვს ეს რა არის, რომ სიტყვაზე რაღაცა ამური უწყების ხელმძღვანელი ერთმანეთთან შეიძლება რაღაცნაირად არის, ანუ ვერ დააკოორდინირდნენ, ძალიან ტექნიკური პრობლემა იყოს, მაგრამ მნიშვნელობა არ აქვს. როგორც კი სისტემა ერორს აძლევს, ეს კარგია. და ზოგადად კალადეს არ უნდა ახლა მაგ ამბავში გაერიოს, ანუ ნებისმიერი რაღაცა რომელიც რუსთაველისა აქციას შეზღუდავს, აღიქმება როგორც რეპრესია და ის ტალახი რომელიც რა ვიცი რუსთაველზე რაც მოხდა ყველას ახი წასმული თავრობაში და კალაძე გადარჩა ბეწოზე. საერთოდ არ ვიცი ამდენ სამართლიანი რო გადარჩა. და ახლა საერთოდ უნდა ამის გაკარება როგორ ჩანს და ამიტომ შერაც კი რომ ბიზნესაც ისე არ ქონა მოხვედრილი, მაგრამ შეიზილა ეს ტალახი და ის მისთვის შენ ჩათვალებს მის ყველაზე სუსტი გამოსვლა იყო და რაღაცა კი ქნა, მაგრამ მე მგონი დაავიწყო. არ მახსოვს ზუსტად რაღაცა განცხადება გააკეთა. კი, ანუ 20 ივნისის მერე, მაგრამ რაღაცა იყო იქ, ანუ მან იყო როგორი თემა იცი, რომ აქციის დაშლისთვის მე მგონი მერიის განცხადება თუ რაღაც საჭირო, მაგრამ უნდა დაიწყოს ეს პროცედურები და კალაძემ თქვა, რომ ჩემთვის რომ მერიის ეს აქცია შეთანხმებული არ იყო, ამიტომ მე არ დავიწყეო, მე არ ვქენი ეს რაღაცაო. და ამის garaში არ უნდა ყოფილიყო არაფერი, ამიტომ შენს garaში რომ დაიწყეს ეს ეტენებოდა დაახლოებით, მაგრამ ნუ ყოველ შემთხვევაში კალაძე ჯერჯერობით ახლა ზოგადად თელთავრობას მოხდა ლაფი, მაგრამ კალაძე პიროვნულად თვითონ გადარჩა, ანუ როგორც აი გახარიას მოხდა, ეგრე კალაძეს არ მოხდა. თვითონ მაჩალიკაშვილზე რას ფიქრობ, როგორც ჩანს ხელისუფლებამ გადაწყვიტა, რომ სარალიძის საქმით არჩევნებზე არ გასულიყო და ვიცით რაღაც ქმედითი ნაბიჯები გადადგა, გავრულოვის ღამემდე ეს ნაბიჯები გადაიდგა. მაჩალიკაშვილზე პირიქით რაღაც არ სუხედავთ, რომ მისი დამოკიდებულება სისტემის რაღაც არის არქდებული, აი ესე პრობლემებს უქმნიან, ესე რომელიც შეიძლება შინაარსი არ შეცვალოს, ხო, იცით რომ მაინც კარავს დადგავს, მაგრამ ესე პოლიცია ამ ნაწილში ესე მის დამოკიდებულებას აჩვენებს, რომელიც ხო კაფიოდ განსხვავებული არის სარალიძის საქმისთან განსხვავებით, ხო, ანუ შენც იაგო მახსოვს, მასში გირჩის ასეც ამბები იყო, ამბობდი რომ შეუძლებელია ხელისუფლება მოიგოს, ოდესაც ესეთი პიროვნული ტრაგედიებით გადის რა, ამ ტვირთით არჩევნებზე გასვლა წარმოუდგენელია და როგორც ჩანს ხელისუფლება შენაც გავა, მაინც მაჩალიკაშვილი ისე მაჩალიკაშვილი ძალიან ძიმე ამბავია, სარალიძის შემთხვევაში ხელისუფლებას მინიმუმ შეეძლო ის რომ მე არ მომიკლავს, ესე თქვა. აქ ფაქტია რომ სისტემა მოკლა. ანუ სისტემა მოკლა ჩვენი სახელით და საუბარი მიდის იმაზე, სწორი იყო ეს ყველობა თუ არ იყო სწორი. ხო და ადამიანი ამბობს რომ ბოდიში ძალიან მაგარი მოთხოვნა ხო მაჩალიკაშვილს მართლა, ანუ იძახის რომ ან დაამტკიცეთ რომ ჩემი შვილი იყო ტერორისტი, ან ბოდიში მოიხადეთ მინიმუმ. და იდეაში ამ მოთხოვნას როგორ უნდა გაექცე. ანუ ძალიან ისეთი თემა, ნებისმიერი შემდეგი ხელისუფალი, ნებისმიერი ვინც არ უნდა მოვიდეს. ამ კაცს ვერ გაექცევა, ამათ უბრალოდ თვალებზე აქვთ ახვეული ესე დადიან, რომ არ დაინახონ ეს კაცი, მაგრამ ნებისმიერი სხვა ხელისუფლება როგორ გაუძლებს ამას და როგორც კი ამ საქმეში შეხვალ თელ სისტემის დაშლა გიწევს რეალურად. ანუ თელი სისტემა გარეულია მაჩალიკაშვილის საქმეში, ჩემი აზრით. ზოგი ყოლელია, შემსრულებელია, ბრძანების გამცემია კონკრეტულად, ზოგი ხელის დამფარებელია. ვერ მტკიცდება ის, რომ აუცილებელი იყო ის, რაც გააკეთეს. და ამავდროულად ეს ადამიანიც თან არის სრულიად ადეკვატური. მაჩალიკაშვილი სრულიად ადეკვატური და ძალიან კარგი მებრძოლი. ბრძოლა მართლა ავტომატით ხელში დაკავება ხო არ არის, ხო? არის სტრატეგიული ბრძოლა და ჩვეულებრივად ძალიან გონიერი ადამიანია. კი, მათ ჩვენც ხო ყავდა ხო რამოდენიმეჯერ ჩვენთან გირჩი და გროსაუბრა და ახურებს ყველაზე ხელისუფლებისთვის, ჩემი აზრით, ყველაზე დამანგრეველი არგუმენტით, მორალური არგუმენტით.
და თელს ქართულ საზოგადოებას მორალზე გვაგდებს რეალურად. მართლა გვაგდებს მორალზე. ადამიანი ამბობს, რომ მე საქართველოშვილი ვარ, ქართველი ვარ, არასწორი წარმოდგენა აქვს ჩემს თემზე, საერთოდ პანკისზე. მე ზოგადად დამატებითი ფაქტორია. კი, რა თქმა უნდა, მიჯნავს იმას, რომ მე მებრძვის არა ქართველი ხალხი, არამედ სისტემა. და ეს სისტემა მტერია როგორც ჩემი, ასევე ქართველი ხალხის. ანუ ძალიან სწორი პოზიციონირება აქვს რეალურად, სწორი მტერი ყავს შერჩეული და შესაბამისად მთელი ქართული საზოგადოება ბუნებრივად დგება მის გვერდზე. სხვა გზა არც გვაქვს, რეალურად არ გვაქვს. ძალიან არ მოგწონდეს ეს კაცი, ძალიან არ მოგწონდეს ის თემი, რა ვიცი, რაღაცა არ მოგწონდეს, უბრალოდ მორალურად არ გაქვს სხვა უფლება, რომ სხვა რამე გააკეთო. იმდენად სწორად პოზიციონირებს, ვერ გაიქცევი. და ოკეი, კაი, აი ეს ხელისუფლება აგროვებს და აგროვებს ამ მუხტს და მე არ მინდა ვიყო მართლა არ მინდა ვიყო იმ ხალხის მდგომარეობაში, ვინც ამ საქმეში არის გარეული. ეს ძალიან დიდი მორალური ტვირთია, ისეთი ტვირთია, რომელიც არ დაიმალება ამ ქვეყანაში, მე რასაც ვუყურებ. და თან, რა ვიცი, იმასაც ამბობს, რომ მე რომ მოვკვდე და დატოვებული ყავს კაც მემკვიდრეები, ვინ გააგრძელებენ ბრძოლას. ლეგიტიმაცია აქვს მიცემული წინასწარ. სანამდე ჩაყვები. ეს საქმე გამოსაძიებელია და ამ კაცზე ბოდიშია მოსახდელი. მე შეგიძლია ვილაპარაკოთ იმაზე, რომ რა ვიცი, სიტყვაზე რა ადამიანების ციხეში ჩასმა, მთელი ცხოვრება გვინდა თუ გაუფრთხილებლობით გავატაროთ ეს, მაგრამ ბოდიში რომ მოსახდელია ამ კაცზე მინიმუმ და ამდენი ხნის განმავლობაში ტერორისტს რო ვეძახით და რავი, აი ნერვებს რო ვუშლით. ამან ხო გადაწყვიტა რომ ნერვები არ აიშალოს და არა იმიტომ რომ რაღაცა ნერვები არ არის მოსაშლელი იმაზე რასაც მაჩალიკაშვილის წინ იქცევიან ჩვენი სახელით. მაგრამ ეგეთი კაცია, ფაქტია და ეს კაცი მოიგებს ამ ბრძოლას. დროის საკითხია უბრალოდ და გამძლეობას უსურვებ, ჯანმრთელობას უსურვებ, ჯანმრთელობა ჭირდება და გამძლეობა. ნერვებს არ უნდა აყვეს, მე მგონი იცის, ყველაფერი გააკეთეს და ნერვებს არ ყვება, ფაქტია. ელჩების განცხადებაზე ვისაუბრე და ეხლა ჩემთვის საინტერესო იყო ირანის ელჩის განცხადება, რომელიც ამბობს, რომ ირანელი ინვესტორებს საქართველოში ექნებათ პრობლემები და უკვე რამოდენიმე ხანია, რომ ეს საუბრობს ეს ადამიანი, რომ ზოგადად ირანის მოქალაქეებს განსაკუთრებულად, განსხვავებულად ეპყრობიან საქართველოში და მათ შორის ხელისუფლებაო ჩვენს ინვესტორებსო ურთულობენ აქ ცხოვრების და ბინადრობის უფლების აღებას, მიუხედავად იმისა, რომ ჩვენს ეკონომიკაში ბერფულს ასხავენ, ასრულებენ ყველა იმ მოთხოვნას, რასაც ასრულებს ანალოგიურად თქვა სხვა ქვეყნის მოქალაქე, მაგრამ იმ ქვეყნის მოქალაქე არ არის ირანელი. როგორც ჩანს, ჩვენს ხელისუფლებას აქვს დისკრიმინაციული დამოკიდებულება ადამიანის წარმომავლობის და მიხედვით. თან ამას ემატება ის ფაქტი, რომ აი გუშინ წინათ საუბრობდით, რომ მაგალითად სომხებს რომ დაუფინანსეთ ბილეთის ფასტურად, თვითმფრინავით რომ ჩამოვიდეს. ანალოგიური ნაბიჯი გადაიდგა კიდევ და თქვა ლონდონსა და ბრიუსელის მიმართულებითაც დავაფინანსებთ 1 მილიონით ბილეთის შეძენას. აგრეთვე რუს ტურისტებს, რუს ტურისტებს, აი თუ ვინმეს მიმართ არასდროს არ მომხრეო, თქვა ვინმეს ეროვნული წარმოშობის გამო პასუხისგება მოთხოვო კოლექტივის გამო, თქვა კონკრეტულ ინდივიდს. მაგრამ აი რუს ტურისტს რომ უფინანსებ ჩემი ჯიბიდან აქ ჩამოსვლას. და ამ დროს ირანელ ინვესტორს, რომელიც თავისნებით მოდის, მაგრამ იმის წარმოშობის გამო ირანელი რო არის, ამის გამო მას პრობლემას უქმნიდა. ელჩი ამაზე საუბრობს რა, უკვე 9 წელია. ხედავთ რომ გამოდის თვეში ერთხელ ეს კაცი, ელჩი მომენტი რა უნაქნეს. იხვეწება ადამიანი, რომ ჩვენც რაღაც ხალხი ვართ, თქვენს ეკონომიკაში გვაქვს დიდი გავლენა და თვლით რომ ჩვენ შეგვიძლია თქვენგან მივიღოთ სარგებელი და თქვენც ასევე ჩვენგან. და ამ ნაჭას შუაშია გაჩხერილი ხელისუფლება, რომელმაც ხან ამ ადამიანებს ზოგადად შემოსვლა აუგრძალა ერთი პერიოდი. ეხლა მე კონკრეტულად უფლება აქვს, მაგრამ ვიცით რომ ისეთ პოლიტიკას ატარებენ, რომ ადგილზე მაგალითად ასევე ინდოელ სტუდენტებსაც ესე პრობლემა თვითონ საზღვარზე აღარ უშვებენ. ხო, ჩვენ მესაზღვრეს გვაქვს უფლება რომ თავისნებით გადაწყვიტოს და ესეთი რაღაც პოლიტიკა იგრძნობა, რომ გამოვყოფთ წარმოშობის დანიშნით ადამიანს, რომელიც არაფერს არ აშევებენ, მხოლოდ აქ თუ ფულს ჩადებენ და ისარგებლებენ ის სერვისით, რაც შეიძლება თავის ქვეყანაში არ ქონდეთ. ეს არის დამიტოჩული ძალიან დიდი პრობლემა, თან ყველაზე მეტად მაღიზიან, აი როგორ შეიძლება გამოიყა ესე უყურო ადამიანს, რომ რაღაც ირანელს არა. რასაც ახლა იაგო ყვებოდა მაჩალიკაშვილის თემაზე, ამ მაჩალიკაშვილის შეიძლება ჩემი ვარაუდია, მაგრამ ამ ვარაუდში ძალიან მაღალი ალბათობით ვარ დარწმუნებული. მაჩალიკაშვილის кейსი თქვა, იმიტომაც არის განსხვავებული თქვა სხვა кейსებისგან, იმიტომაც არაფერი არ ხდება ამ ხნის განმავლობაში, რომ ხელისუფლებას გონია, რომ უმრავლესობას თემის მიმართ, მაჩალიკაშვილის თემის მიმართ აქვს განსხვავებული დამოკიდებულება. აი, ფორმებზეც რო ვისაუბროთ სისტემა, როგორც სხვანაირად ეგც ხო მაჩალიკაშვილს, არა მარტო შინაარსობრივად, თითქოს ფორმაც ეგეთია. ხო, თითქოს, იმიტომ რომ საქართველოში რაღაც 90-იანი წლებიდან მოყოლებული ეს თემი რაღაცნაირად ყავს დემონიზირებული და ხან რა დანაშაული, ანუ თითქოს რაღაცა გენეტიკურად ახასიათებთ რაღაც ან ტერორისტობა, ან ქურდობა, ან რაღაცა სისულელე, მოკლედ იმის გამო, რომ უბრალოდ ქართველები არ არიან რა.
ანუ რაღაც ეთნიკურად ქართველები არ არიან. არა სინამდვილეში აი მაჩალიკაშვილი თვითონ ადასტურებს, რომ თუ ვინმე შეიძლება იყოს რა ვიცი, სანიმუშო საქართველოს მოქალაქე ეს ადამიანია. და ის ადამიანები, რომლებიც მას ხარს უჭერთ. ანუ აი ამ ბოდვითი წარმოდგენების შედეგია, რომ რა ვიცი ხარ, არ ვიცი. ანუ წარმოიდგინე რა ჩვენ ხო ვამბობთ ეგეთ რაღაცას, რომ ნებისმიერი შეცდომა, ეკონომიკური შეცდომა აწყობს რუსეთს, ხო? ანუ თუ რაც უფრო ცუდად ვიქნებით, ჩვენი მტრის წისქვილზე ვასხავთ წყალს, ხო? და შეიძლება ჩამოთვალე აი ეს ეკონომიკური დანაშაულია რეალურად რა, რომ წარმოვიდგინოთ, რომ ჩვენ ვაფინანსებთ ვიღაცების აქ ჩამოსვლას და მეორე მხრივ აი ამ ნებაყოფლობით პონჩი, ანუ გვაქვს წარმოდგენა, რომ არსებობს ფაშისტები ვართ, რა ნუ რაღაცა გაგებით რა, ფაშისტური წარმოდგენა იმის შესახებ, რომ ადამიანები არიან განსხვავებულები, სხვადასხვანაირი ტიპები და ჩვენ რატომღაც უნდა გადავწყვიტოთ სოციალური ინჟინერიისთვის, აი როგორც წარმოგვიდგენია, აი ვიღაცას რო წარმოუდგენია, არის ეს ივანიშვილია, ეს თავრობაში რაღაცა ჯგუფია, რომ აი ჩვენ წარმოგვიდგენია, რომ ესე თეთრები უნდა ვიყოთ, ცისფერთვალება და ისინი უნდა შემოუყვათ. ხო, სლავებმა უნდა იარონს, კაი სკანდინავიელებიც მოსულა, ან ვიღაცები მოსულა, მაგრამ თუ კანისფერი არ მოგწონს, ან თქვათ არ მოგწონს მათი ჩაცმულობა თუ რაღაცა არ მოგწონს, ეს ადამიანები ჩვენთვის აღარ არიან პირველი ხარისხის ადამიანები და ესე დავიწყებთ მათ დაყოფას, ხო? და მე რა ინსტრუმენტები გვაქვს? მე გვაქვს ეს ინსტრუმენტები ბიუროკრატიული რა, რომელიღაცას ამ ვიღაცა ჯგუფზე ამ ბიუროკრატიულ ინსტრუმენტებს უფრო მაგრად ვცდით, ვიდრე მეორე ჯგუფზე, ხო? რა, ნარკომომხმარებლების ამბავი ხო იგივე ამბავია, რამდენი ნარკომომხმარებელია საქართველოში, რომელსაც პოლიცია არ გაკარებია ცხოვრებაში, ისე დაიწყო ნარკოტიკების მომხმარება და ისე მოკვდა და ანება თავი, რომ პოლიციასთან საერთოდ შეხება არ ქონია. მაგრამ პოლიციისთვის ეს ჯგუფი სრულად ესეთი დისკრიმინაციის მსხვერპლი ჯგუფია, ხო, როგორც ასეთი. ზუსტად ესევე არის ემიგრანტების ამბავი. ვიღაცები გვევასება, ვიღაცები მოგწონს და გონია უფინანსებთ აქაც შეგვიძლია ჩვენი ფული და მივცეთ იმ ადამიანებს, უბრალოდ ძალით წართმეული ფული მართლა, მაგრამ ვიღაცა ტიპები არ მოგწონს და შეგვიძლია ბიუროკრატიას დავავალოთ, რომ აწვალონ ეს ადამიანები. და ინვესტიციებზე რო წუწუნებთ და დოლარი დროს ანუ ლარის კურსი და ყველაფერი, ხო საბოლოო ჯამში ამ მცდარი გადაწყვეტილებების ჯამია. და ეხლა რო თქვას ვიღაცამ რომ გინდა თუ არა ეს მცდარი გადაწყვეტილება ან ის მცდარი გადაწყვეტილება, მაგის უნარი ადამიანებს არ აგვაქვს. ანუ ეს იმდენად ფართო რაღაცებზე მოქმედებს და იმხელა მეორადი შედეგები აქვს ამ შეცდომებს, ანუ ამ შეცდომას, რომელსაც ერთ რაღაცას დაინახავ, მაგრამ პრობლემას ვერ დავინახავთ რა. მაგრამ ჯამურად ეს ყველაფერი აისახება როგორი კლიმატია ეკონომიკური ქვეყანაში და როგორიც არ ეგერგვაჩვენებს ყველაფერს. ხო, ნუ ბოლონიუსიც ეს იყო. მე ანუ ლართან დაკავშირებთ, ლარმა თავისი ანტირეკორდი ისევ გაიმეორა და 2.91 მიასეც მიაღწია. თუ ესე გავაგრძელებთ, ანუ თუ ესე გავაგრძელებთ, რომ განცხადებებს აკეთებენ ელჩები, თუ გავაგრძელებთ იმას, რომ აგერ რაღაც დემონსტრაცია და მუდმივი დაძაბულობის ცენტრია, თუ გავაგრძელებთ ეკონომიკურ შეცდომებს და გავაფინანსებთ ბილეთებს, თუ არ შემოუშვებთ ადამიანებს ქვეყანაში, თუ გვექნება დისკრიმინაცია და უსამართლობა ქვეყანაში, ლარი კი არა, ყველაფერი დაინგრევა, ანუ საბოლოო ჯამში ყველაფერი დაინგრევა. ანუ ეს არის შეცდომები, რომლებიც გროვდება და საბოლოო ჯამში ფეთქდება. მადლობა ხო? მადლობა იაკო, ჩემთან ყოფნისთვის. მადლობა თუნდა. დღევანდელი დღის ნიუსები ეს იყო. რაღაც ცუდ ხასიათზე დავამთავრეთ, იმიტომ რომ დღევანდელი ნიუსებში არანაირი პოზიტივი არ ეკითხებოდა, ცალ-ცალ ნაჯახები. სუდი საქმეები აქვს ნაკეთები ჩვენს ხელისუფლებას და გუშინმა ნიუსებმა ეს კარგად დაგვანახა. გირჩის აზრი ორ შაბათამდე დაგემშვიდობებათ. მადლობა ყურადღებისთვის და დროებით.